დრო საფინანსო ბაზრების მიმოხილვაზე გადავინაცვლოთ. გამვლელი სავაჭრო სესია ამერიკული ინდექსებისათვის დიდად სარგებლის მომტანი არ ყოფილა, რადგანაც საშუალოდ ვიხილეთ 9.5%-იანი კლება და პრინციპში დღევანდელი სავაჭრო სესიაც მთლად სახარბიელოდ ნამდვილად არ მიმდინარეობს. მართალია, იგი საკმაოდ კარგად დაიწყო, თუმცა ბოლო რამდენიმე საათის განმავლობაში შეიძლება ითქვას, რომ ვითარება დრამატულად არის შეცვლილი უოლ სტრიტის აფონდო ბირჟაზე. ამ წუთებში 500 უმსხვილეს კომპანიასთან მიმართებით გვაქვს კლების ტენდენცია და ვარდნა არის 0.71%. ასევე მკვეთრად მცირდება ნასდაკის ტექნოლოგიური ინდექსის ღირებულებაც და კორექცია ამ შემთხვევაში შეადგენს 0.42%, ხოლო ერთადერთი მატების მაჩვენებელი გვაქვს Dow Jones-ის ინდუსტრიული ინდექსთან მიმართებით, რომლის ღირებულებაც არის გაზრდილი სულ რაღაც 0.26%. შეგვიძლია ვთქვათ, რომ მიმდინარე კვირა ჯერჯერობით ამერიკული საფონდო ბირჟისათვის სხვად სახარბიელოდ ნამდვილად არ დაწყებულა. მინაცვლებთ ევროპასა და აზიაში. ევროპაში ცვლილება არის უბრალოდ მინიმალური 0%-ის ფარგლებში, ხოლო შანხაის ინდექსი განიცდის კლებას. კორექცია გვაქვს 0.54%. ერთადერთი დადებითი შედეგი აზიაში აქვს Nikkei-ის ინდექსს, რომლის ღირებულებაც სულ რაღაც 0.14%-ით გაიზარდა. მინაცვლებთ ენერგეტიკულ ბირჟაზე, სადაც ვხედავთ შედარებით სასიხარულო ამბავს მომხმარებლებისათვის, რადგან ნავთობის ფასები არის შემცირებული საშუალოდ 1%-ით. როგორც ხედავთ, Brent-ის ფასი $79-ის ფარგლებში მერყეობს, WTI-ის ღირებულება კი დაახლოებით $75-ში ადგენს. ასევე ზუსტად ანალოგიურ ფასად ივაჭრება რუსული ნავთობიც, ის ღირებულებაც არის $75, რაც ერთვეში არის 6%-ით შემცირებული მაჩვენებელი, ხოლო დასავლური ნავთობის კორექცია დაახლოებით 10%-ის ფარგლებში. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მსოფლიოს მასშტაბით რეალურად ნავთობი საკმაოდ სერიოზულად არის ბოლო პერიოდის განმავლობაში გაიაფებული. აქვე ბუნებრივი აზრით უნდა ვისაუბროთ, რომლის ფასიც ბოლო 24 საათის განმავლობაში მსოფლიოს მასშტაბით საკმაოდ მკვეთრად გაიზარდა. ამერიკაში მატებმა შეადგინა 10.5%, ხოლო ევროკავშირის მასშტაბით უკვე მეგავატ-საათი ენერგიის ღირებულება 39 ევროიან ნიშნულს აჭარბებს, რაც ერთ კვირაში 16%, ხოლო ერთ თვეში 25%-ზე მეტით გაზრდილი მაჩვენებელია, ხოლო ერთ წელს დააკვირდებით, დავინახოთ, რომ მატებმა საერთოდაც 38%-ზე აჭარბებს, ანუ ბუნებრივი აირი ბოლო პერიოდში ყველაზე მეტად გაძვირებული ენერგორესურსია. აქვე, რა თქმა უნდა, ოქროზეც უნდა ვისაუბროთ, მისი ფასი არის მომატებული 9.5%-ის ფარგლებში და უნცია მეტალის ღირებულება ამჟამად შეადგენს დაახლოებით $2,393. კრიპტოინდუსტრიაზე ვინაცვლებთ, რომელიც ასევე კორექციის ფაზაშია საფონდო ბირჟების მსგავსად. 1.76%-ი გვაქვს კლება, ხოლო ინდუსტრიის წარდაშეფასება შეადგენს $2,380,000,000. ბიტკოინის ფასი $76,500, ეთერიუმი დაახლოებით $3,300-ად ივაჭრება. 24 საათში ცვლილება გვაქვს საშუალოდ 1%-ის ფარგლებში, მაგრამ ის მაინც მინიმალურია. კაპიტალიზაცია მკლაფრის ფონზე ბიტკოინი შეადგენს $1,312,000,000, ეთერიუმი კი დაახლოებით $399,000,000-ის ფარგლებში მერყეობს. ჩვენს ეროვნულ ვალუტაზეც უნდა ვისაუბროთ, რომელიც გაუფასურდა დღევანდელ სავაჭრო სესიაზე დოლართან მიმართებით და კურსმა შეადგინა 2.72. ევროს გასული კურსი არის 2.94, ხოლო სტერლინგის გასული კურსი 3.59 შეადგენს და ბოლოს ტრადიციულად ქართულ კომპანიებსაც გადავალო თვალი. მატება გვაქვს საქართველოს ბანკის ჯგუფთან მიმართებით. 1.5%-ით არის გაზრდილი მისი აქციების ღირებულება, ხოლო ისტორიული ჩარტი უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ კორექციის ფაზიდან თითქმის სრულად არის გამოსული და იგი დაბრუნებული არის უკვე მარტსა და აპრილს დაფიქსირებულ მაჩვენებელთან. აქვე საქართველოს კაპიტალის აქციების ღირებულება 1%-ით აღაზრდილი და მისი ჩარტის ბოლო პერიოდში საკმაოდ პოზიტიურად გამოიყურება, ხოლო TBC-ის ჯგუფთან მიმართებით მატება გვაქვს დღის განმავლობაში 9% და როგორც ხედავთ, ახლა უკვე იმ საბაზო ნიშნულთან ვართ, როდესაც TBC-ის აქციები აპრილში ივაჭრებოდა, რაც ნამდვილად საკმაოდ კარგი შედეგია, მაგრამ აპრილის ბოლოსა და მაისის შუარიცხვებში დაფიქსირებულ რეკორდულ შედეგთან მიმართებით, შეიძლება საკმაოდ დიდი მანძილი გვაშორებს, თუმცა იმედი ვიქონიოთ, რომ მომდენო თვეების განმავლობაში ეს ნიშნობიც დაიძლება და ქართული კომპანიები ახალ რეკორდულ შედეგებს გვაჩვენებენ. მოკლედ, აი ესეთი ვითარება გვაქვს ამ წუთებში ჩვენ საფონდო ბირჟებზე.